არკადია გარდენი, არკადია ჯორჯია საგულდაგულოდ დაგეგმილი ბაღია. აქაურობის მყისიერი დიდებულებისთვის ხეების უდიდესი ნაწილი გერმანიიდან სპეციალურად უკვე ზრდასრულ მდგომარეობაში ჩამოიტანეს, რაც ურთულესი პროცესი იყო. თითქოს საუკუნოვანი ტყე ერთ დღეში გადმოსახლდა თბილისში, რათა ბატონი ბადრი პატარკაციშვილის რეზიდენციას პირველივე დღიდან ჰქონოდა ბუნებრივი ჩრდილი. ბაღის გამორჩეული ბინადრები დიდებული ფარშევანგები კიდევ უფრო აძლიერებენ სამეფო გარემოს განცდას და თქვენი მეგზურები ხდებიან ბაღის დათვალიერების პროცესში. არკადია გარდენი ქართული სტუმართმოყვარეობის ადგილია, სადაც შეგიძლიათ ნებისმიერი ტიპის ღონისძიება თუ ფოტოსესია დაგეგმოთ.